რაფაჰის გადასასვლელი გაიხსნა. სამედიცინო ევაკუაციის ფარგლებში ღაზის სექტორიდან ეგვიპტეში უკვე გადაიყვანეს რამდენიმე პაციენტი. ბოლო მონაცემებით სასწრაფო დახმარების მანქანებით 5 პალესტინელი პაციენტი თანმხლებ პირებთან ერთად ხან-იუნისიდან წითელი ნახევარმთვარის შტაბ-ბინის ტერიტორიიდან დაიძრა. ოფიციალური პირების ცნობით ეგვიპტეში დაახლოებით 150 საავადმყოფოა მზად ევაკუირებული პალესტინელი პაციენტების მისაღებად. ამასთან ეგვიპტის წითელ ნახევარმთვარის ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ ღაზის სექტორიდან ევაკუირებული პირების დასახმარებლად ეგვიპტის ტერიტორიაზე გადასასვლელთან მოაწყვეს ეგრეთ წოდებული უსაფრთხო ზონები. რაფაჰის გადასასვლელის გახსნა ისრაელ-ჰამასის მიერ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო, თუმცა უფრო ალბათ სიმბოლური, რადგან ორივე მიმართულებით მხოლოდ რამდენიმე ადამიანს ექნება გადაადგილების უფლება. როგორც ცნობილია, იგრძელება ტვირთის გადატანაც. რაფაჰის გადასასვლელი ისრაელის ჯარებმა 2024 წლის მაისში დაიკავეს. გაერთიანებული ერების ორგანიზაცია დადებითად აფასებს რაფაჰის სასაზღვრო გადასასვლელის ხელახლა გახსნას და პირველი სამედიცინო ევაკუაციის ფარგლებში ღაზიდან ეგვიპტეში პაციენტების გადაყვანას. ჩვენ მივესალმებით რაფაჰის გამშვები პუნქტის ხელახლა გახსნას. როგორც ადრე ვთქვით, მშვიდობიან მოსახლეობას უნდა მიეცეს ნებაყოფლობით და უსაფრთხო დაბრუნებისა და გამგზავრების უფლება, როგორც ეს საერთაშორისო სამართლის ნორმებით არის გათვალისწინებული. აუცილებელი ჰუმანიტარული მარაგია რაფაჰისა და ყველა სხვა გამშვები პუნქტის გავლით უნდა შემოვიდეს საკმარისი რაოდენობით და ნაკლები შეზღუდვით. გამშვები პუნქტის შეზღუდული ფორმით გახსნით ზოგიერთ პაციენტსა და მის თანმხლებ პირებს საშუალება მიეცათ პირდაპირ ეგვიპტეში გადასულიყვნენ, ზოგი კი ისრაელის მიერ კონტროლირებადი ქერემ შალომის, ქერემ აბუ სალემის გამშვები პუნქტის გავლით გადაადგილდებოდა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, რაფაჰის გავლით ბოლო სამედიცინო ევაკუაცია 2024 წლის მაისით თარიღდება. ღაზის ჯანდაცვის წარმომადგენლების ცნობით დაახლოებით 20,000 პალესტინელი ბავშვი და ზრდასრული, რომლებსაც სამედიცინო დახმარება სჭირდებათ, იმედოვნებს, რომ განადგურებული ტერიტორიის დატოვება შეძლებს. ღაზის საზღვრებს გარეთ მყოფი ათასობით სხვა პალესტინელი კი სახლში დაბრუნებას ელოდება. რამდენიმე პალესტინელი, რომლებსაც რაფაჰის სასაზღვრო გადასასვლელის გახსნის შემდეგ ღაზის სექტორში დაბრუნების უფლება მისცეს, ხან-იუნისში 2 თებერვალს საღამოს დაბრუნდა. ცოტა ხნით ადრე ნასერის საავადმყოფოსთან გამოჩნდა ავტობუსი, რომელშიც 12 ევაკუირებული ადამიანი იმყოფებოდა. სისტემის წარმატებული მუშაობის შემთხვევაში მოსალოდნელია, რომ მგზავრთა ნაკადი დროთა განმავლობაში გაიზრდება. ომამდე რაფაჰი ხალხის მთავარი გადასასვლელი იყო. ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება ძალაში 2025 წლის ოქტომბერში შევიდა. შეთანხმების მიხედვით რაფაჰის გადასასვლელსა და ამ ზონის შორის მდებარე ტერიტორიას, სადაც პალესტინელების უმეტესობა ცხოვრობს, ისრაელის სამხედროები აკონტროლებენ.